უბრალოდ დათესვან მარცვლეული. მარცვლეულის დეფიციტი უფრო და უფრო იზრდება და იზრდება მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში და უფრო მეტი ფასი ეძლევა მარცვლეულს. ეს არის ხორბალი, ქერი, სიმინდი მათ შორის. სიმინდი უფრო სარწყავს ითხოვს, მაგრამ რა თქმა უნდა, მაგრამ აი ხორბალი, ქერი აუცილებლად თესონ და ეს ამას ფასიც აქვს და გარკვეულ შემოსავალსაც ტოვებს. და უფრო დიდ ფართობებზე გავიდნენ ამ კუთხით.